კონსტიტუციური აღმშენებლობის სკოლაში დღეს სამხედრო ძალების რეზერვის განვითარებისა და მართვის კონცეფციის განხილვა დაიწყო. განხილვაში საქართველოს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და ექსპერტები მონაწილეობდნენ. ძალიან მნიშვნელოვანია, პრობლემა იქნება, მაგრამ ის რომ დისკუსიის მთავარ საკითხებს რეზერვისა და მობილიზაციის ახალი სისტემის ფორმირება, რეზერვის ორგანიზება და მართვა, ტოტალური თავდაცვის პირობებში სამხედრო ძალების რეზერვის ეფექტიანი გამოყენების პრინციპები და მეთოდები წარმოადგენდა. ეს არასამთავრობო ორგანიზაციებს და ექსპერტებს წარუდგინეთ რეზერვის განვითარების და მართვის კონცეფცია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების აქტიური ჩართულობა და მნიშვნელოვანია აგრეთვე მათი წინადადებები, მოსაზრებები ამ კონცეფციასთან დაკავშირებით. მთავარი რაც არის, სამი ესე რომ ვთქვათ, მნიშვნელოვანი პრიორიტეტია ეს ერთი რეზერვის მართვის ერთიანი სისტემა იქნება და ყველა რეზერვისტი მოქცეული იქნება აღრიცხვისა და მართვის ერთიან სისტემაში, რაც გააადვილებს მათ ეფექტიან გამოყენებას. ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების ჩართვა ამ პროცესში და მით უმეტეს სიახლე რაც შემოდის ტერიტორიული თავდაცვის პრინციპი და თერდაცვა. ამაში ამ კომპონენტის რეალიზებაში საზოგადოება მოქალაქეებმა უნდა მიიღონ მონაწილეობა და აქედან გამომდინარე ინფორმირებულობა თავიდან სწორი და გეგმილი საინფორმაციო კამპანია და გაცნობა საზოგადოებრივი ორგანიზაციებისთვის.